نينو يركتر Thank you.
კალმახია თევზის ერთ-ერთი ჯიში. ნია, მოდი ჩვენთან, ნია. დაცადნია გამოდი. გამოდი გოგო, ნუ ატირე. მოდი. მაქენ მანდარ შეიძლება. მანდარ შეიძლება გამოდი. რომ ციტო ციქშია შეტანილი. უთხოვარი. ო არა, უთხოვარი ნიტო შეერთო ისე თამარის დროს აიგძალა, მაგრამ გაკანა და დაერქვა რომ ვეღარ ციტყობდებოდი. ეგეც სახელი ჩეკა. კა? კახეთში. ბავშვებთან ჩემ კლასელებთან. დამწავიდეთ. ისე, კარგად. ბარო. აღარ შემძლეთ. შემთხვევით ბერჯერ გავაბრაზე უკვე დედა. სახი როდრებოდი? ხვევი. ხვევი.